უფლის ციხე. ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის ბოლოს კლდეში ნაკვეთი ქართული ქალაქი. ეს კი საწნახელია, ყურძნის საწური. ამ ღრმულში ყურძნის წვენი გამოდიოდა. ესეც საწნახელია, ეს სატკბილე. Როგორც ჩანს, აქ ყოველნაბიჯზე ღვინოს აყენებდნენ. აქ კი ინახავდნენ. ამ ქვევრებში ინახავდნენ, მარანში, ღვინის სახლში. ეს წიბწები, რომლებიც გათხრების შედეგად საქართველოს ტერიტორიაზეა აღმოჩენილი, მიეკუთვნება ყველაზე ადრეული კულტურული ვაზის სახეობას მსოფლიოში. ეს წარმოიშვა ველური ვაზისაგან. და ეს პროცესი ხდებოდა იქ, სადაც ველური ვაზი ბუნებრივად იზრდებოდა. და საქართველო ზუსტად შედის ამ არეალში. ეს ჭურჭელი 8000 წლისაა. და მეცნიერები ამტკიცებენ, რომ მასში ღვინო ინახებოდა. So we essentially would have a wine culture that starts, say, around 7000 BC, very likely, and then continues for the next 9000 years. კახეთი, ალაზნის ველი. ეს 100 კილომეტრიანი ველი უწყვეტი ვენახია. და როგორც მეცნიერები ადასტურებენ, ამ ვენახს უკვე რამდენიმე 1000 წელია უწყვეტად უვლიდა ამ მიწაზე მცხოვრები ქართველი მევენახი. მათი შრომის შედეგი კი თავს იყრის აი აქ, მარანში, ქვევრებში. როგორც ქართველები ამბობენ, აქ იბადება, იზრდება, წიფდება და ცხოვრობს ღვინო. საქართველოში მექვევრეობის ორი ძირითადი კერაა: დასავლეთ ქართული, ზემოიმერული და კახური. ახლა ჩვენ კახეთში ვართ. მექვევრე რემი კბილაშვილთან. თვითონ რემი, მისი პაპა, მამა, შვილი და შვილიშვილებიც ამ კარიერში თხრიან იმ თიხას, რომელიც ქვევრის ასაშენებლადაა საჭირო. როგორც კი ადამიანმა დაიწყო თიხის გამოყენება, ეს ნეოლითის ეპოქით თარიღდება, ჩვენთან უკვე ჩდება დიდი ჭურჭლები, რომელსაც მეცნიერები თვლიან ქვევრის წინაპრად. თვითონ მექვევრე, ეს არ არის ჩვეულებრივი ადამიანი. ეს შთამომავლობით არის გადმოცემული, ძირითადია, ესე იგი, მამაპაპური ტრადიციული ცოდნა და მისტიკური ინტუიცია. ქვევრი, როგორც მექვევრეები ამბობენ, შენდება. თანაც შენდება მხოლოდ და მხოლოდ დახშულ გარემოში, სადაც ნიავიც კი არ უბერავს და სადაც ერთნაირი ტემპერატურაა. ახლა მხოლოდ საჩვენებლად გამოიტანა რემი მის პროცესი გარეთ, გამოსაწვავი ქურის სიახლოვეს. მოდი შემდეგი, გიორგი. ქვევრი შენდება როგორც სახლი. ნელა, თანამიმდევრულად, წრიული შრეების ამოყვანით, ნესტის შენარჩუნებით, გამოშრობის შესაბამისი თანამიმდევრობით. რაიმე ხელსაწყო ქვევრის შენებაში არ არსებობს. და ისე უნდა ჩამოიქნას, როგორც კვერცხია ჩამოქნილი. მექვევრე იცის, რომ თუ პროპორციას დაარღვევს, ეს ქვევრი ჩაწვება. და აი სწორედ ამ ინტუიციის წყალობით ეს ქვევრი იკვრება და თავისი ამ უნიკალურ ფორმას ინარჩუნებს. დასრულდა ქვევრის შენება. იწყება შემდეგი ეტაპი: ქვევრის გამოწვა. მექვევრე ერთდროულად რამოდენიმე ქვევრს გამოწვავს და საკმარისია ერთი შეცდომა დაუშვას, რომ მთელი შრომა წყალში გადაიღრება. უნდა ერთოს დღე და ღამე, სამი დღე და ღამე. ერე თვითონ გელაპარაკება, ქურა გელაპარაკება. თეთრი ობი გამოდის აგურებში, ამას ჩვენ ვეძახით გამოიშაქრაო, აი თეთრად. იქაც ერთი დღე და ღამე ანთია, ესე უნდა შეუკეთო და მერე თანდათან უკვე რომ შეიხედა უკაინდან შემოიხედაო და უკვე ეს ნახევარი მეტრად ლაპლაპებს უკვე ყვითლად. სიწითლე და სიყვითლე მიდის და მიდის უკან, უკან, უკან და ბოლოში რომ გაიხედაო თვითონ გეუბნეო რომ ეყოო რა და
ქვევრი შიგნიდან ისანთლება და იმიტომ ისანთლება, რომ ნიადაგიდან ქვევრში არ შეაღწიოს სითხე. ქვევრი უნდა იყოს დამწვარი. უნდა ჰქონდეს ტკრიალა ხმა, ესეთი. ახლა ლიხის ქედის ფერდობზე ვიმყოფებით, ზემო იმერეთში, სოფელ შროშაში, რომელიც უძველესი დროიდან მთელ დასავლეთ საქართველოს ამარაგებდა და დღემდე ამარაგებს ქვევრებით. საქართველო ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანაა ვაზის ჯიშების რაოდენობით. მსოფლიოში ცნობილი 4000 ჯიშიდან 525 ქართულია. ეს ქართველი მევენახი საუკუნეების გამოცდილების ნაკოფია. ის ხომ მთელი წლის განმავლობაში თითქმის ყოველდღე ვენახში. ქვევრის მომზადება საღვინეა. ყურძნის დაწურვა, დადუღება, დაყენება. ეს ხანგრძლივი პროცესია. ეს კი ის ხელსაწყოებია, რომლებიც მთელ ამ საქმიანობას ესაჭიროება. ყურძენი საწნახელში იწურება. წვენი კი კანთან, კლერტთან, წიფწასთან ერთად, რასაც დედოსაც ეძახია, გადადის ქვევრში. იქ ორპირამდე გრძელდება დუღი. აი ამ სამთითათი ჭაჭას ურევენ ქვევრში. შემდეგ ქვევრი იხუფება და ასე ღვინდება წვენი. კახეთში 3-6 თვეს, ხოლო დასავლეთ საქართველოში უფრო ნაკლებ ხანს. ეს ღვინის გასაფილტრი გოდორია. ეს ამოსატუმბი დანადგარი. აი მათი დახმარებით ჭაჭასთან ერთად დაღვინებული წვენი გადადის სუფთა ქვევრში. ტანინიანი კახური ღვინო ცნობილია თავისი სამკურნალო თვისებებით. ეს მაგალითად არის დაქენებული დედას გარეში, ანუ ჩაჩეს გარეში და არის, რაც ჩვენ ვეძახით, ევროპული ღვინო. ეს უკვე არის კახური ღვინო. ფერი აქვს აღებული მაგის გამო, რომ დედაზე არის დაქენებული 3-დან 6 თვეამდე. დედაზე როცა აქენებ ღვინო მთელი სიმდიდრი, რაც არის თვითონ ქანში, თანდათან დროთა განმავლობაში გადადის ღვინოში. მერი რო გაქსენეთ 3-6 თვის შემდეგ, ეს უკვე არის სრულყოფი სასმელი. ალავერდი. 13 საუკუნის წინ ამ ქვევრებში უკვე აყენებდნენ საეკლესიო ღვინოს. დღეს აბა ალავერდელი ეპისკოპოსის, მიტროპოლიტის მეუფე დავითის თაოსნობით ამ უძველესი კახური წესით მზადდება საეკლესიო ქვევრის ღვინო. ღვინო ჩვენთვის ყველაფერია. სინდისი, ნამუსი, გულმართლობა, პირუთნელობა და აშკაცობა.